რა. გავაგრძელოთ red flag-ები, ლანამ ბევრი red flag-ი მაქვსო. გოგოს ჩანთა არ უნდა მიქონდეს, რაც მთავარია ჩემთვის. სხვისი. ანუ ნახე, შეყვარებულები ხო არიან, ეგეთი კატეგორია. ანუ ჩანთა რომ მოაქვს ბიჭს გოგოსი, აი შემიძლია რომ იმ ჩანთით მოვახრჩო ჩვეულებრივ. გოგო. გოგოს ბიჭის, კი არა და ბიჭს გოგოს. არა, გოგო მოახრჩო, ხო თუ? ორივე. ორივე. და რატო რა, რას აშავებს? ორივე რატო? ანუ ამ აზრზენია რას, ანუ რატო ამ აზრზენი? ანუ ანუ ძალიან სიმპათიურ ბიჭს წარმოიდგინე სიტუაცია, ძალიან სიმპათიურ ბიჭს მიაქვს რაღაცა ივ სენ ლორანის ჩანთა. მხარეზე ჩანთა? ივ სენ ლორანის ჩანთა. ტიპს ქვია. ერთი ეგ უნდა იკრძალოს და ჩანთები არ მოაქვს. ეგ და იმის, რა ქვია, თავისუფლების მეტეოს წინ ცეკვაზე უნდა ძალიან მაგარია. გიცეკვია? კი. ლეზგინკა, კი. მან ვინც ცეკვავს, მოახრჩობდი მაგათაც? ყველას. ყველას? ყველას, აბსოლუტურად.